თქვენთვის ყველაზე ძვირფასი რა უჩუქებიათ? ჩემთვის მოგონებები. ეს ფერია აზერბაიჯანელი გოგო ლაგოდეხიდან, რომელმაც ქართული და ქართველობა ჩემზე კარგად იცის. ნახლავ ჩემ საქართველოს, ხო და მინდა რომ ეს ჩემი მოგზაურობა თქვენთვისაც საინტერესო იყოს. ამიტომ დაელოდეთ შემდეგ ნაწილს, მე და ფერი ერთად გაგიზიარებთ ჩვენს მოგზაურობას ფერის ფერად სამყაროში. იპო. წელს ვთხოვდები. სხვა რამე ჩაიფიქრე ეგ ისედაც. ჯერ კამერა, მერე მანქანა, მერე სახლი მინდა. ე რამდენ გავაკეთებთ მერე? ღმერთო. აა ნახე მეხუთეც ამოდის. გოგა ერთი წამი, ოთხი ხო აქვს? აი მეხუთე ამოდის. რაღაც კარგი მოხდება.